ამერიკაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტმა ჩოხოსანმა გიორგი ვასაძემ წამოიწყო მეტად პატრიოტული აქცია სახელწოდებით გავადროშიანოთ საქართველო. გამოწვევის ფარგლებში აქციას სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრები ქართველები შეუერთდნენ. ამ ყველაფერზე თავის ვიდეო გზავნილში გიორგი თავად მოგვიყვება. ხოლო დეტალებზე აქციის შესახებ ჩემი გადაცემის სტუმარი რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე ისაუბრებს. ბატონო ნიკოლოზ, მობრძანდით. გამარჯობა ბატონო გია. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით. დავიწყოთ იმ ვიდეოთი, რაც გიორგი ვასაძემ გამოაგზავნა და მე ნელ-ნელა გავშლით თემას. დიდი სიამოვნებით. ემიგრანტების გზავნილი ამერიკიდან. გავადროშიანოთ საქართველო. მინდა მოგახსენოთ ჩემი იდეის შესახებ. გავადროშიანოთ საქართველო გამომდინარეობს იქიდან, რომ მე ვარ სხვადასხვა ქვეყანაში გამყოფი, სადაც გავინახე თუ როგორ ამბაყად აპრიალებს სხვადასხვა ქვეყნები თავიანთ დროშებს. იქიდან გამომდინარე ჩვენც გვაქვს უძველესი დროშა, ულამაზესი დროშა, რომელიც საუკუნეებს ითვლის, რომელიც არის ერთობის, სიყვარულის, ლაშკაცობის აღმნიშვნელი და ჩვენი იდეაა, რომ ყველა ქართულ ოჯახში პრიალებდეს ქართული დროშა. ვიყვარდეს ერთმანეთი და გავერთიანდეთ ქართული დროშის ქვეშ ქართველები. დაიხარე ჩემო გიორგი, მოგესალმები ჩემო საქართველო. მადლობა მინდა უთხრა გიორგი ვასაძეს, ამ საყვარელ გულანთებულ ქართველ კაცს, რომელმაც ეს იდეა შემოგთავაზა მთელ საქართველოს. მადლობა მინდა ასევე მოუხადო ყველა იმ ქართველს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ, ვინც აიტაცა ეს იდეა და გავადროშიანოთ საქართველო. როდის გაჩნდა იდეა? იდეა 2020-ში გაჩნდა, გიორგი შემეხმიანა და თან ძალიან სიმბოლურად ლამაზად დაუკავშირდა პატრიარქის 90 წლისთავს და მისი აღსაყრებიდან 45 წლისთავს მეუფე საბას ესაუბრა, დაილოცა ეს პროექტი და დამიკავშირდა შემდეგ ხიო და რომ ესეთი იდეა განვახორციელოთ და მე რა თქმა უნდა სიამოვნებით მივიღე ეს გამოწვევა, აუბ იმას მხარი და ძალიან კარგია და მნიშვნელოვანი, რადგან დროშა განსაკუთრებით ქართველებისთვის არის ძალიან ძვირფასი, უმნიშვნელოვანესი, ამავე დროს სამოქალაქო და საბრძოლო, საომარი სიმბოლიკა და უამრავი ქართველი არის, ხომ, დროშისთვის დაღუპული, შეწირული და ფეხი არ დაუდგამს დროშაზე და ამისთვის ეწამა და 9-ძმა ხერხეულიძე, როდესაც ყველა დაეცა, დედამ ბოლოს თავად აღმართა დროშა და ამიტომ მნიშვნელოვანია, თან გვაქვს ულამაზესი დროშა, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია და მნიშვნელოვანი სიმბოლოები აქვს ჩართული, რომელიც აღნიშნავს მაცხოვარსა და ოთხმახარობელს. ასევე საიდან იწყებს სათავეს ეს დროშა? დროშა როგორია, ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებები არის, მაგრამ რომ ეს სიმბოლო გაჩნდა ჯვაროსნული მოძრაობის დროს, მაგრამ თუ ჩვენს ისტორიას შევისწავლით და არქიტექტურას, არის სამი განსაკუთრებით გამორჩეული ტაძარი, ეს არის უდეს მონასტერი, მე-7 საუკუნის ბოჭორმის მონასტერი და ჩხერის მონასტერია, სადაც ეს ხუთჯვრიანი დიდი ჯვარი და 4 მცირე ჯვარი განთავსებული არის ქვებზე, ანუ ტაძარში ჩაყოლებულ ქვებზე, საიდანაც მოდის ეს სიმბოლო და შემდეგ უკვე როდესაც გიორგი მწყემლელებმა გაანთავისუფლა იერუსალიმი და ქართველებს უფლება ჰქონდათ აღმართ ცხენებზე და გაშლი დროშები შესულიყვნენ, არის რომ იქიდან მოდის. ეს ფიქრობ შესასწავლი არის. ჩვენ გავაკეთეთ 14-ში სხვადასხვა ქალაქებში აღინიშნა ეს და თბილისში შევიკრიბეთ მეგობრები და გავუკეთეთ ორგანიზება მეტეხის ხიდზე. გადავფინეთ მცირე დროშები ხიდის ერთ-ერთ მხარეს, რომელიც მეტეხის ტაძრისკენ იყურება და შემდეგ უკვე დიდი დროშა გავშალეთ, რომელიც ჩვენი მეგობრების შექმნილი არის, მდიდგორობის დღისთვის აკეთებენ და დაგვითმეს დათო ბეკოშვილმა და რომან კერკაძემ და ის გავჭიმეთ, გავშალეთ მეტეხის ტაძრის ეზოში. ერთადერთ ხელმა გაკეთებული ისრაელში ჩავიტანე დროშა, აი ქუჩაში გამოფინე. ამერიდან ტრადიციად მექნება, რომ ყველა ქვეყანაში ჩავიტანო ქართული დროშა და იქ სადმე
გამოვფინო და ერთი რამე მინდა კიდე გითხრათ. თბილისობაზე ვიყავი ჩასული ამერიკაში და იქ ნახე ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ბავშვები და ერთ-ერთი ქალბატონი, ქალბატონი თამარი სამწუხაროდ გვარი არ მახსოვს, მოვიდა და მომიტანა რაღაც დაკეცილი და მითხრა რომ ესო ჩემი ხელით არის გაკეთებულიო და გჩუქნიო. რო გავშალე და ვნახე ხელით მოქსოვილი პატარა დროშა ამერიკაში ჩუქნის ადამიანი, რომელსაც საოცრად ენატრება თავისი ქვეყანა. მართლა გულწრფელად ვიფიქრე, რომ ეს იქნება ყველაზე საპატიო საჩუქარი ჩემ სახლში და მე წამოვიღე, ნახეთ. აი ეს არის ალამაზია. ქალბატონი თამარის ხელით მოქსოვილი დროშა და მე ვარ დარწმუნებული, ეხლა მას ძალიან გაუხარდება და იცოდეთ, ქალბატონო თამარ, მე ვინახავ ამ დროშას, ეს ჩემ სახლში კიდია კედელზე და იცოდეთ, რომ ძალიან მიყვარხართ და სულ მახსოვხართ. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ ბრძანებით რეჟისორი, თქვენ დაამთავრეთ ფილმის გადაღება მგზავრი წერილებით. მომიყევით ამის შესახებ. ეს ძალიან გამორჩეული ფილმი გამოვიდა დასრულების ეტაპზე, მონტაჟის პროცესი გვაქვს ახლა და არის ესეთი კარგი ორგანიზაცია, მასწავლებელთა საერთაშორისო ასოციაცია საქართველო, იმედი გერენაი არის ხელმძღვანელი და დამიკავშირდნენ და გიორგიც არის, ჩვენი გიორგი ვას ჩართული ამ ამბავში. შეიკრიბა ქართული საკვირაო სკოლები სხვადასხვა ქალაქებიდან, ამერიკის და ევროპის, დაახლოებით 13 ქალაქიდან, სადაც ჩავდიოდით ჩვენი გადამღები ჯგუფი და ქართულ საკვირაო სკოლებსა და კულტურის ცენტრებს, ასევე სასულიერო პირები ჩავწერეთ ელჩი, კონსული, რომელიც იმ ქვეყანაში იმყოფებოდა, მასწავლებლები, ხელმძღვანელები, მოსწავლეები და გამოვიდა ისეთი დოკუმენტური მხატვრული ფილმი, რომელიც აღწერს საქართველოს, რომელიც ცხოვრობს საქართველოს ფარგლებს გარეთ. ამ ფილმის დანიშნულებაც არის, რომ აქაურმა ქართველებმაც, იქაურმა ქართველებმაც ნახონ და აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ შემდეგ საქართველოში და ერთად უნდა გავშალოთ ქართული დროშები. ქართული დროშა. არ მოვსულვარ მე ხელცარიელი, მინდა რომ გადმოგცე დროშა, ეს პირადად თქვენთვის იქნება ეს დროშა. ყველაზე ამაღელვებელი კადრები, რაც მაქვს ნანახი, გიჟდები სპორტსმენები, რომ აწევენ დროშას და აი მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა რა და ძალიან მიხარია. და ასევე მე წამოვიღე ჩვენი დროშა, მგზავრი წერილებით ფილმის დროშა. ძალიან მინდა რომ თქვენც მოაწეროთ ხელი ამ დროშას, რადგან ეს უკვე დიდი პატივია. ერთ გადროშიანებაში მონაწილეობთ და ეს არის ეს ძალიან დიდი პატივია ჩემთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მე ვარ ბედნიერი, რომ ამ ისტორიულ დროშაზე მოვაწერე ხელი სხვა რაკურსში გია ჯაჯანიძესთან ერთად.